ზურადვალი არის დღეს ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მას თავისი დროისთვის. ზურადვალს ვფიქრობ, რომ ბევრი წარდგენა არ ჭირდება, თუმცა მე მაინც ვკითხე, როგორ ურჩევნია მას ეს წარდგენა და როგორც ყოველთვის ძალიან მოკრძალებულად მთხოვა, რომ წარგვედგინა როგორც ჟურნალისტი. ზურა ძალიან ბევრი წლის ჟურნალისტია, ძალიან დიდი გამოცდილების, დიდი ბექგრაუნდის და თემაზე, რომელზეც დღეს ვთხოვე მას საუბარი, ეხება ჩვენ ჩრდილოეთ მეზობელს. და ზურა მუშაობდა ბევრი წლის განმავლობაში თვითონ რუსეთშიც, ქართული ტელეკომპანიებისთვის, მუშაობდა საერთაშორისო კომპანიებისთვის, ბოლო პერიოდში ნასტაიაშია ვრემას წარმოადგენდა და ჩადიოდა იმ სიღრმეებში, იმ სოფლებში და ამაში რუსეთის და ზედმიწევნით კარგად იცის, მოკლედ ის თუ რა ხდება რუსეთში, როგორი არის დღევანდელი რუსეთის ფედერაცია და როგორ მოხდა მისი ტრანსფორმაცია. აი ამ თემებზე ვისაუბრებ და მე მინდა რომ დავიწყოთ დღევანდელით. დღევანდელი რუსეთი თითქოს კი ყველა მიცის, რასაც წარმოადგენს, მაგრამ აი ესე ერთსახოვანი პუტინის აი ეს გარდაქმნა განსაკუთრებით 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ. რა არის ეს? პირველ რიგში დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის, მართლაც მიხარია დიდი ხნის უნახავი მეგობრის, ასე ვთქვათ, მოპატიჟება გადაცემაში, რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით უყურებ თქვენ პოდკასტს და მართლა ძალიან საინტერესო საქმეს ემსახურებით. რუსეთის ისტორია დღევანდელი დღე იმდენად საინტერესოა, სულთა ტრანსფორმაციის თვალსაზრისით, საიდან მოდიოდა, რა ეტაპები გამოიარა. ჩვენი თაობა მომსწრება, ჩვენ კიდე დავიბადეთ საბჭოთა კავშირში და ჩვენ თვალწინ ჩამოინსხრა, ჩამოინგრია ეს ურჩხული, რომელსაც საბჭოთა კავშირი ერქვა. მოუყევით როგორც ყოველთვის ქართველები ამ ნანგრევებში და ძალიან მტკივნეულად, ასე ვთქვათ, გადავიტანეთ ეს პროცესები. მე ალბათ მაინც ვიტყოდი, რომ რუსეთს ჰქონდა შანსი ჰქონდა გამختارიყო ნორმალური, ასე თუ ისე დემოკრატიული სახელმწიფო, გავიხსენებ 80-იანების მიწურულს, როდესაც აი პერესტროიკამ გამოიწვია ის, რომ ძალიან ბევრი არქივი გაიხსნა, ბევრი მასალა დაიბეჭდა, გამოამზეურეს ისეთი ფაქტები, რაც მართლა შოკი იყო ყველასთვის მაშინ გემახსოვრება ეს სტალინის დროინდელი ასე ვთქვათ რეპრესიები, ასე დაარქვეს, ეგ მარტო სტალინი არ იყო ცხადია, ყველა იღებდა მონაწილეობას ამაში, ხო? ხო და 90-იანების დასაწყისი და იელცინის პერიოდი დღეს ითვლება ალბათ ყველაზე დემოკრატიულ პერიოდად რუსეთის ისტორიაში, როგორი გასაკვირის არ უნდა იყოს, თუმცა ცოტა იელცინი კარიკატურული პერსონაჟია დღემდე ბევრისთვის, იმიტომ რომ ვიცით მისი ეს მიდრეკილება სასმელის მიმართ და უცნაური ქცევა ხოლმე ვოიაჟების დროს, თუმცა ისეთი თავისუფალი, ისეთი დემოკრატიული მედია და საზოგადოება, როგორც იმ პერიოდში იყო რუსეთში, ალბათ უკვე ჩემი ვარაუდით აღარ გამეორდება რუსეთის ისტორიაში. 99-ში მან მემკვიდრე დატოვა ვლადიმიროვიჩი პუტინი და აი იქიდან დაწყებული ჩვენ ხედავთ აი ამ ეროზიას, როგორ იცვლება რუსეთი, შეიცვალა ფაქტიურად და ის რაც დაგმეს 80-იანების მიწურულს და თქვენს რომ ჩვენ არასდროს აღარ გვინდა ასეთ პირობებში ცხოვრება, აი ამ დიქტატურაში, ავტორიტარიზმში, სადაც ილახება ადამიანის ელემენტარული უფლებები, ჩვენ ხედავ როგორ ისევ დაუბრუნდა აი ამ წრეზე წასული რუსეთი და ეს მართლაც უცნაურია. ერთი რამ მინდა გკითხო, რახან აი 99 შეეხე შენ, ანუ მეორე ჩეჩნეთის დაწყების წინა პერიოდს, ხო? ეს რიაზანსკის სახარ, ხო? რაღაც ესეთი ოპერაცია იყო. დღეს რო First Flag Operations ეძახიან, სადაც თვითონვე FSB-მ ააფეთქა, ესე იგი, საცხოვრებელი როგორ გაატარეს, ასე ვთქვათ, აი მაშინდელმა 99 მათ გარდა ხო სხვებიც იყვნენ, პოლიტიკური პარტიები იყო, ცხოვრება იყო, მედია იყო. როგორ ჭამეს ეს ამბავი? ძალიან კარგად მახსოვს ეს ვალგადონსკის აფეთქებები და სხვა ქალაქებში აფეთქებები და თქვენ თუ გახსოვთ გიორგი, შენ უბრალოდ მაპატი. სვიტანა საროკინას გადაცემაზე გაიჟღერა ამ ფრაზამ, რომ მიუსწრეს ტიპებს, რომლებაც შემოიტანეს საბარგული და მანქანის საბარგულიდან ეს ტომრები, თავზე მოსახლეობა თავზე დაადგა, იმიტომ რომ განგაში იყო, ხო, საზოგადოებაში რა ხდება. ხო, უკვე რამდენიმე კორპუსი აფეთქებული იყო. ამათმა, ესე იგი, ვეღარ დამალეს, რომ ეს ცხადი ასაფეთქებელი ნივთიერება, ამიტომ მილიციას და უხმეს მოვიდნენ რაღაცა ოქმი შეადგენეს და მერე გააჟღერეს ასეთი
ფსევდო ვერსია, რომ არა კაცო, ესო წვრთნა მიდიოდაო, შენია, ბრილიოდა რაღაცა და უკვე ჩანდა რომ რაღაცა ხდება ისეთი რა, რაც ასე ვთქვათ ხელახლაძოს საშუალებას რუსეთს რომ როგორც რუსები იტყვიან პრიკრუტიც გაიკი. ანუ დაიწყეს უკვე ნელ-ნელა ასე ვთქვათ რაღაც საბაბების ძიება იმისათვის რომ გაამკაცრონ ეს რეჟიმი რომელიც შეიქმნა რუსეთში. ძალიან კარგად მახსოვს მარგარეტ ტეჩერის სიტყვები, როდესაც კურსკი ჩაიძირა და აბსოლუტურად აი ყველანაირი ნერვიულობის განცდის გარეშე პუტინმა თქვა ანა უტანულა. და მარგარეტ ტეჩერმა თქვა რომ მე რო ჩავხედო მის თვალებში მივხვდი რომ საშინელი ტირანი მოდის რუსეთში. და მართლა ხედავთ რომ ადამიანი რომელიც არინდობს საკუთარ ხალხს იმას რომელ შეგნებაზე რომელ დემოკრატიაზე უნდა ესაუბრო ხო და მაინც რაღაცა პოლიტიკური პარტიები კიდე იყო. მე მახსოვს და შენ უკეთესად გახსოვს პირველი ჩეჩნეთის კამპანია, როგორ მუშაობდა მაგალითად რუსული მედია, ჩადიოდა იქ საველებეთა მეთაურებთან, რაღაცა ინტერვიუები იწერებოდა, შემდეგ მე მართლაც დაიწყო ძალიან მძიმე მოჭერა და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს რაღაცა პოლიტიკური ცხოვრება დუღდა მაინც, დუღილი იყო, რაღაცაზე დისკუსია იყო, რაღაცაზე კამათობდნენ და მე ხო, პირველი ჯერ კიდე ელცინის დროს ხდებოდა ეს უბედურება. Навести конституционный порядок, ასე დაარქვეს ამ სპეცოპერაციას, ანუ კონსტიტუციური უფლებების აღდგენა და სოფლიო გაშეშდა ესე იგი რა. ანუ იცი შიდა პრობლემებია რუსეთის, იქ მერე იდეოლოგიურად კარგად იმუშავეს, რა თქმა უნდა და ეს ბრძოლა ჩეჩნების გაასაღეს როგორც ტერორიზმი. ისინიც არ აკლებენ ცხადია, მაშინ გახსოვს ასე ვთქვათ, რამდენი მართლა მოხდა უბედურება დატრიალდა და მაშინ სოფლიომ გაატარა, იმიტომ რომ ჯერ ერთი მართლა წარმოდგენა არ ჰქონდათ საითკენ მიდის რუსეთი, წარმოდგენა არ ჰქონდათ ჩეჩნეთში რა ხდება, თუმცა ბევრი გადამღები ჯგუფი იყო მაშინ ჩასული, ასე თუ ისე გარკვეული ტელეკომპანიები, გარკვეული ქვეყნების ცალსახად ჩეჩნების მხარეზე იყვნენ და აშუქებდნენ ამ მართლა ძალიან დაუნდობელ ომს. გახსოვთ გრაჩოვის ტრაბახი, რომ სამ დღეში ავიღებთ გროზნოს და რიდან თორდეს ყველაფერი იცით გადასარევ. ის რაღაც დეჟავიუ არის, სამ დღეში გროზნოს აღება და სამ დღეში კიევის აღება. რუსული მოვლენაა ეს არის სამ დღეში ჩამდის აქ რაღაც ჩაბეტონებული twin-ში, რომ იმდენად მაგარი არმია ყავდა, ესეთი მაგრები არიან, რომ აი პრობლემა არ არის. და ზუსტად ეს ტაქტიკა სამხედრო ექსპერტი ხარ ქუჩის ბრძოლების რომ ჯერ პირველ ტანკს აფეთქებენ მერე ბოლოს და მერე რეკეტავენ ასე თქვათ ქუჩაში და მერე ის ტანკი უკვე არაფრის მაქნისი არ არის შეიძლება აფეთქო ნებისმიერი ხო ამას დაეთყო კიდე ის რომ ზოგიერთი ჩეჩენი მართლა იყო რუსეთის ჯარში როგორც დუდაევი და მართლა სამხედრო გამოცდილება ჰქონდათ რაღაც ასობით ჩეჩენი იყო ნაომარი ავღანეთში ის გამოცდილებაც გამოიყენეს ასე რომ ასე მარტივად რომ იფიქრეს რომ ეხლა ჩვენ გადაულით ჩეჩენს და მოვაგვარებთ ამ პრობლემას დამთავრდა იმით რომ მოუწევთ ხელახლა მეორე ჩეჩეთის ომის წამოწყება და ვიცით ამ ხელა ტრაგედია გადაიტანა ჩეჩენმა ხალხმა და მართლაც ეს ისეთი გენოციდი იყო პირდაპირ ვიტყვი იმიტომ რომ 30000 თუ 40000 მხოლოდ ბავშვი შეეწირა თითქმის ყოველი მესამე ეხლა ჩვენ ხედავთ რომ როგორ ვთქვათ ასე ვთქვათ ძალიან საინტერესო ფენომენია 4-5 ბავშვი ყავთ ჩეჩნ ოჯახებში და ეს დემოგრაფიული კრიზისი უცბად აღადგინეს ამ წლების განმავლობაში. ეს ეთქობა, რაც გენეტიკური კოდია თვით გადარჩენის. ხო და ამიტომ რა თქმა უნდა ეს იმპერიული აზროვნება რა ზის, გინდა ავიღოთ ელცინის დროინდელ ასე ვთქვათ რუსეთში, გინდა მანამდე გორბაჩოვის, რომელსაც 9 აპრილი დაგვიტრიალეს აქ მაშინ, ხო? გინდა პუტინის, მაინც იმპერიას ძალიან უჭირს დათმობა რუსეთის იმპერიის ცხადია იმპერიას უჭირს დათმობა იმის რომ აი ყოფილი კოლონიები თურმე ითხოვენ დამოუკიდებლობას ხო ესპანეთმა დათმოსა ფრანგეთმა ბრიტანეთმა ყველამ დათმო ასე თუ ისე მოხონთ რუსეთი აი რუსეთისთვის ეს არის ტრაგედია ესაც მენტალური მომენტია იმიტომ რომ უსეთი უზარმაზარი ტერიტორიებია და ხა ჩვენ გვიკვირს რომ კი მაგრამ ასე ბღაუჭებიან ამ პაცაცინა სამხრეთ ოსეთს ხო ეგრეთ სინვალის რეგიონს რა არაფერი არ არის როდესაც იქ ციმბირი ურალი აუთვისებელი გაქვს და რა ვიცი 1000-ობით კილომეტრია ისე შეიძლება გაიარო ცოცხალი ადამიანი არ შეხვდეს ხო მაგრამ აი ეს აქვს აი რატო ეს ჩემია არ დავთმობ
ზურა, თვითონ პოლიტიკურ ცხოვრებაზეც მინდა გკითხო, რომ რაღაც ჩვენ მაყურებელსაც გავახსენოთ პრინციპში, რომ რაღაცა პერიოდი ეს რაღაც პოლიტიკური ცხოვრება თითქოს დუღდა რუსეთში, თითქოს რაღაცა აზართა სხვადასხვაობა იყო. შესაძლოა ძალიან დიდი არა, მაგრამ რაღაცა წერტილები იყო სხვაობის და ამაზე ღია მსჯელობა მიდიოდა, მაგრამ ახლა რასაც ვხედავთ, ეს არ კატასტროფა. ხო. ეხლა ელცინის პერიოდი რო ვახსენეთ არჩევნების დროს 12-15 პარტიამ მიიღო მონაწილეობა არჩევნებში, ხო? ანუ ასე თუ ისე ადამიანს ჰქონდა უფლება რაღაცა საშუალება რომ სხვა პარტიისთვის მიეცა ხმა. ეხლა ჩვენ ხო ვიცით რომ შანსი არ არის უბრალოდ, ხო? იყო ჟირინოვსკის პარტია რომ თითქმის მოგებული ჰქონდა არჩევნები და ბოლო მომენტში ესე იგი გაურიგდნენ და დაუთმო პუტინს და ასე შემდეგ. ანუ გაზეთები გამოდიოდნენ, კიდევ ერთხელ გავიხსენებ, NTV იყო, ნუ ყოველდღიური კრიტიკა მიდიოდა ხელისუფლების, რაღაცა ეხამასვი უფრო ისეთი იყო ოპოზიციური ვიდრე ბოლო წლებში, მერე ნახეთ ამ NTV-ს და ეხამასვის ტრანსფორმაცია გახდნენ, ჩადნენ, მაშინ რა ქვია, რუსული იდეოლოგიური მანქანის, მაშინ რა ქვია, მსახურში. ანუ რისი კითხვა მინდა იცით ან რომ ეს გონებაში ჩარჩენილი ცნება საბჭოთა კავშირის ვერ დაინგრა და არ დაინგრა. ვერ დაინგრა, არ დაინგრა, მეცაც გეტყვით, აი ხათ რო ჩართო და მონიტორინგი გაუწიო რუსულ ტელევიზიას, აი სრული შტაბეჭდება დარჩება, რომ შენ სახაც 70-იან წლებში ამოყავი თავი რა. ესე იგი, საზღვრის იქით ყველა მტერია, ყველას უნდა რუსეთის ხელში ჩაგდება, ესე იგი, ამიტომ უნდა, ესე იგი, მოვიჭიროთ კამარი რაღაცაზე უარი ვთქვათ, იმიტომ რომ მტერი გვიტევს, სრული მობილიზაცია, ყველა სერიალი რუსეთში თითქმის ყველა რაზეც იხარჯება ფული არის სამხედრო თემატიკაზე. როგორ გაიმარჯვეს მეორე მსოფლიო ომში, ყველას გადაუარეს, ისინი მოკავშირეების საერთოდ არ ჭირდებოდათ თურმე, ისედაც მოიგებდნენ. ანუ აი სრული მიდის როგორი ასე ვთქვათ ჰიპნოზი აი ამ ახალგაზრდა თაობაზე, რომელსაც არ აქვს ბევრს წიგნით საკითხული რა ხდებოდა რეალობაში, სიღრმეებში არ მიდიან, ხო ეხლა ეს ზუმერის თაობას რო ეძახიან, ნუ ეხლა შევლენ ვიკიპედიაში რაღაცა ამოიკითხო, მაგრამ ყოველდღიურ ეს მასიური შეტევა ტვინზე და გამორეცხვა ტვინის, რომ ჩვენზე ძლიერი არავინ არ არის, ჩვენზე მაგარი არავინ არ არის, თუ მოგვინდება სამ დღეში კიევს ავიღებ და არ ვიღებთ, იმიტომ რომ გვენანება ეს უკრაინელები ჩვენიანები არის. ისინი ხო ყველა მარცხს, რასაც ასე ვთქვათ, მარცხს სადაც განიცდიან, მე ტრანსფორმაციას უკეთებენ სათავისოდ. მე იმიტომ კი ვერ ავიღე კიევი, რომ ამხელა ხო, რომ გამიჭირდა, არა, მე უბრალოდ დავინდე ისე. მე დავინდე, ხო, ნუ შემეცოდა ის ლამაზი ქალაქი, ახლა მართლა კრეშიატიკს ხო არ დავბომბავ. მე იმიტომ ოდესა ვერ ავიღე, რომ ნუ ახლა ხო ჩვენი მოქალაქეების რუსებით ცხოვრობენ, ახლა როგორ დაბომბ, არა და ბომბავენ, ხო ვიცით არა? ანუ აი ეს იდეოლოგიური მანქანა, ნახე რა შვება, ერთვის ხრივ ხო ისედაც მიდის პროპაგანდა როა, ყველაზე კაი ქვეყანაა, რომ ყველაზე მაგრები არიან, სუვერენული დემოკრატია აქვს, ესე იგი, ვაფშე არ ჭირდება არც დასავლური ტექნოლოგიები, არც ყველაფერზე მიდის საუბარი, ის შევქმენით, ეს შევქმენით, ის მოვიგონით, სინამდვილეში ბლეფი არაფერი არ აქვს. ბაბაშოვიშოთო რო იტყვია ხო რუსები. ამას ემატება კიდე ის, რომ თავის მინუსებს ფუთავენ, ძალიან ისე შეგნებულად რომ ადამიანი რომ უყურებს, ხედავ შე რა მაგრები ვართ, ესე იგი დავინდეთ ის უკრაინელები, აი ბოლომდე არ გავწირეთ, ხედავ 2008 წელს როგორ დავინდეთ ქართველები არ დაგვიფასეს, თორე თავისუფლად თბილისში შევიდოდით, ავაფრიალებდით რუსულ დროშას. ანუ ყველაფერზე ესე იგი მიდის გაправება, ცოტა ჟარგონული სიტყვაა, მაგრამ აბსოლუტურად აი შეეფერება აი ამ სიტუაციას. ანუ საბჭოთა კავშირი მათთვის არ დაინგრა. არ დაინგრა, პირიქით არის სერიოზული ნოსტალგია, სულ მიდის საუბარი იმაზე, დედა რა კარგი იყო საბჭოთა კავშირი, ნუ ხა ვინც მოესწრო ამ ბოლო წლებს და ცარიელ დახლებს და ტალონებს სკოლაში თუ გახსოვს შაქარზე, კარაგზე, ბენზინზე ტალონები, უბედურება, ტასაცმელს ვერ იყიდი, ისეთი ფასი ქონდა სპეკულანტებთან, რომ ნუ სასწაული, ხო? ჯინსებში უნდა მიგეცა ინჟინერის ხელფასი, ნუ წარმოიდგინე, ხო, ეს ხო ნონსენსი იყო საერთოდ. მაგრამ ასაღებენ რომ სამაგეროდ ყველა ერთნაირად ვიყავით, გვიყვარდა ერთმანეთი, ასე ვთქვათ, სტუმრად ერთმანეთთან დავდიოდით, არ ვარჩევდით, ქართველი იყო, სომეხი იყო, ბაშკირი იყო. თუმცა ეს ყოფითი ნაციონალიზმი მაინც იყო საბჭოთა კავშირში, მაგრამ შეიძლება ისე გამოკვეთილად არა, მაგრამ ნუ ეხა
ურთიერთობებში მაინც იგრძნობა. ზურა, უნდა გითხო, შენ ხარ ერთ-ერთი გამორჩეული ადამიანი თან იმ კუთხითაც, რომ რუსეთის სიღრმეებში ხარ ხშირად, ხო, ანუ მოსკოვს ბევრჯერ გაცდიე და რუსეთი არ არის მხოლოდ მოსკოვი და პეტერბურგი, ხო? გითხარი, რამდენიმე იქ რა ხდება? ის როგორი სოფლებია? როგორ ცხოვრობენ? ის რა პირობებში ცხოვრობენ? ზოგადად განსაზღვრა რუსეთის მხოლოდ მოსკოვი და ლენინგრადი არ შეიძლება, უბრალოდ პეტერბურგი არ შეიძლება, ამიტომ რომ ესეთი არის ვიტრინაა რა, ხო იცი, აი ჩრდილოეთ კორეაში რო არის ვიტრინა მაღაზიები და სინამდვილეში არაფერი რო აღვთ, ლამაზია შორიდან. კი, მდიდრულად ცხოვრობენ დედაქალაქში, ნაკლებად იგრძნობა ომი, ნაკლებად იგრძნობა პრობლემები, მაგრამ მე ვარ ნამყოფი პატარა ქალაქებშიც, აი ურალისკენ, იქითკენ, ტიუმენი, ჩელიაბინსკი და ტომსკი და ეკატერინბურგი და აი იქ უკვე სოფლად განსაკუთრებით იაკუტია რო ავიღოთ სიტყვაზე, ხო, სადაც მოიპოვება ალმასები და რა ვიცი, სიმდიდრე და უქროულობა, ასფალტი არ არის გზებზე. ნუ კატასტროფა სრული, ესე იგი, ადგილებია ისეთი რუსეთში, სადაც არა მარტო გზა არ არის, გაზი არ არის გაყვანილი. და ესე იგი, სამაგიოროდ სასმელი არის უხვად სოფლის მაღაზიაში და შედიხარ ამ პატარა სოფელში და ხედავ ქალი, კაცი, ბავშვი სახიად დაკარგული, აი ლოთობის გამო უკვე, აი სრული დეგრადაცია მიდის, ხო? განსაკუთრებით აი ეს ბურიატიას რო ეძახიან, აქეთ ამხარე, იმათ პირველი ყველაზე სასტიკი მამაკაცი აღარ დარჩა რა, მოხვეტეს სულ ყველა გაუშვეს ამ ეგრეთ წოდებულ მიასნოი შტურმებზე, ხო? და ყველაზე დაუნდობელი თუ რაც შეიძლება სამხედრო ოპერაციის დროს მოიგონო რა. როდესაც სასაკლაოზე გზავნი ადამიანს პირდაპირ, ხო? ხო და განსაკუთრებით აი ხალხში, სადაც ეს თვისება და ის არ აქვს რა, რაც ალკოგოლს კარგად ამუშავებს და ეგრევე ლუთდებიან ხოლმე და ასე გაალოთეს მთელი რეგიონები რუსეთში. ხო და ამიტომ აი ეს ტრაბახი და ასეთები ვარ და ისეთები ვარ, ну ცოტა სასაცილოა რა თქმა უნდა. ეხლა რაც შეეხება ამ ეგზისტენციალურ საკითხს, რატო ისე ამ წრეზე დადიან და რა მოხდა ესე იგი. მოხდა ის, რაც თავში ვთქვით, რომ ოდესაც სულ აი თვალწინ მიდგას ეს კადრები, პუტინი რო აირჩიეს, ლუბიანკაზე შეხვედრა რო ქონდა გენერალიტეტთან KGB-ს და თქვა операция по внедрению в правительство успешно проведена. ანუ ის რაც განიცადა, ასე თქვა, სპეცსამსახურებმა რუსეთის აი ეს ქილიკი დაცინვა, აბუჩა თაგდება, უფულობა ძერჟინსკის ძეგლი მოხსნეს და გადააგდეს ლუბიანკიდან. ნუ გახსოვს ეს პერიოდი ძალიან კარგად შენს. ესე იგი, ეს ხო ჩანჯდარი ქონდათ ეს რევანშიზმი, რომ რას ქვია ჩვენ აი ელიტა ვართ და ასე როგორ გვექცევიან. ნელ-ნელა დაიბრუნეს ის გავლენაც 90-იან წლებში უკვე რა ქვია, თელ კრიმინალს აკონტროლებდა FSB. ეხლაც თუ სამე ბიზნესია და რამე ფული თუ ტრიალებს რუსეთში, თუ შეკრული არ ხარ ვინმე პაგონებიანთან, შანსი არ არის, просто არ გაგახარებენ, ამოგწე მაგის საშუალებას, რომ იმუშაო. ხო და სხვილი ბიზნესი ასევე სრული კონტროლის ქვეშ არის სპეცსამსახურების. აბსოლუტურად, იცი, სისტემა და სხვა კორპორაციები, ხო? ხო და ამიტომ ის იდეოლოგიური ბაზა, რაც ჰქონდათ საბჭოთა კავშირის დროს, ამას კარგად იყენებენ, ანუ გარემტერი უნდა მოითმინოთ, მერია თუ გუბერნატორია და ფულს აკეთებს და მდიდრულად ცხოვრობს ეკუთვნის. ანუ ქუჩაში რო გააჩირო ვიღაცა და უთხრა კემარა ამ შენ გუბერნატორს ახლა სასახლე, ну ხა გუბერნატორია. ანუ ესაც მიაჩვიეს, გაიგე? აი ეს კრიპასნოე პრავა, რაც იყო რუსეთში მენტალურად, ბარინ აქვს უფლება ბარინს, გაიგე? შენ ხარ მორჩილი, შენ უნდა დაექვემდებარო. წინა თემას მინდა რომ წინა თემასთან დავბრუნდეთ სულ რაღაც რამდენიმე წუთი. ანუ აი სიღრმეებში სოფლები, ბურიატები, იაკუტები, თვითონ სლავები და ასე შემდეგ. 2008-ში, როდესაც აქ შემოვიდნენ, თითქოს გაგვიკვირდა ერთი ნიუანსი, რომ ყაზარმებიდან უნიტაზები მოხსნეს და წაიღეს. და მერე უკვე აი 2022-შიც, ხო, ჩვენ ნახეთ, რომ აი ბახმუტი იყო თუ სხვა ქალაქები იყო,
იქიდანაც უნიტაზები მოხსნეს და რაღაცნაირი კულტურული შოკ, ანუ ომს ხო თავის ძალიან დიდი ტრაგედიები აქვს, მაგრამ ყაზარმიდან რომ უნიტაზი მიგაქ, სადაც 3500 კაცი შედის გამოდის, ხო ყოველდღიურად. რაღაცა სხვა რაღაცასთან მოხდა და მითხრა არა აქვთ ეს თუ რა ხდება? ესე იგი, ორი ეპიზოდი მინდა შეგახსენო ეს მოკროვილი ყოფზიჯიბეში როა და ჯერჯერს და ტუფლი გახსოვს გორის რაიონში ხა ცუდი სიტყვა გამოიყენა იმ ტიპა, ნუ გაუკვირდა რომ ნახე რა ტუფლები აქვს ესე იგი და როგორ ცხოვრობენო ჩვენო სად ვართო ეს რუსი ჯარისკაცო რომ ყველანაირი პირობები ქონდათო სიცუფთავეში ცხოვრობდენო ნახეთ და ესე იგი მე ხო გამოვიარე საბჭოთა არმია ეხა შენც სამხედრო ოჯახიდან ხარ და ალბათ მამაში ისგან მოსმენილი გექნება ეს რუსული არმია ზოგადად ასეთი კანონიც იყო კი არა და ტრადიციაც იყო, სადაც შედიან აძლევენ საშუალებას ტროფეების, ასე ვთქვათ. შეხვედი ძმაო, მიდი, რასაც ხელს მოკიდებ, შენია. შენი. 45 წელს გერმანიაში რო შევიდნენ, ნორმები იყო დაწესებული. გენერალს რამდენი ეკუთვნის, რამდენი კილო შეიძლება რომ შეკილო, ასე ვთქვათ, ამ ნადავლის წამოღება, ოფიცერს, სერჟანტს, პრაპორშიკს და ჯარისკაცს. ყველას ჰქონდა ნორმა. აი, რასაც ველოსიპედი იქნება, საათი იქნება, რა ვიცი, სამკერვალო რაღაცა დაზგი თუ რა ზინგერის მანქანა. აი, რასაც ხელს ჩაავლებს, მისია. და ეს ტრადიცია გრძელდება. ეს ჩვენთვის არის რაღაც ველურობა, თორე ეს არის ტიპიური მონღოლური ურდოს გადმონაშთი, რაც საუკუნეების წინ ჰქონდა ტვინში ჩადებული, სადაც შედიან ნადავლისთვის. ეხლაც მასია. ისინი ასე თვლიან, რომ თუ უკრაინაში შევიდნენ და ტელევიზორი მოეწონა, უნდა ხელი ჩაავლოს და წაიღოს. უნიტაზი ეს ხო საინტერესო ფენომენია. აი ზუსტად, მაგაზე მინდა გითხრა. რაიონებში, სოფლად, ძალიან ბევრ რაიონში სოფლად არა აქვთ უნიტაზი. ჩეჩმა აქვთ. ანუ შენ სახლიდან გადიხარ და აი რა ვიცი, 40 მეტროში, 50 მეტროში დგას ის რაღაცა ხის კონსტრუქცია და ხო და ამიტომ ჩვენ არ უნდა გვიკვირდეს ეს. არ უნდა გვიკვირდეს ესე იგი, ნუ ჩვენ ისე ხედავთ აქ ხა თბილისში ცივილური რუსები დადიან, ყოხთა ჩაცმულები, ლამაზები, სიმპათიურები, მდიდრები, მაგრამ ნუ გვავიწყდება ეს არის ოქროს, ასე ვთქვათ, ფენა, მდიდარი მაჟორები ეგრეთ წოდებული, მდიდარი შობლების, მდიდარი ბავშვები. თორე ის რუსი, რომელიც პროვინციაში ცხოვრობს, აგეთ ურუპინსკში სადმე, იმას არ აქვს საშუალება ვაკეში ბინა იქირაოს და ჯიპით იაროს პორშეთი და ხარჯოს სალონებში და რა ვიცი, სამასაჟო იმეებში რა ქვია. მასაჟებზე 100,000-ობით ლარი და ის რა ქვია, დოლარი და ასე შემდეგ თავის გართობაზე, საქართველოში და მოგზაურობაზე და შოპინგებზე და ასე შემდეგ. ანუ ის ჩვენ ხედავთ რაღაცა ძალიან პატარ პროცენტს წარმატებული რუსების, რომელიც აქ ჩვენთან დასახლდნენ. თორე სინამდვილეში ჯერეთი ხო, ნუ ლოთობა ხო ეს ტრადიციული სენია, რაც ამწუხაროა, რა თქმა უნდა, ეხლა მე არ დავცინი ამ ხალხს, მერთვა დამიპაროს, მაგრამ ეს ტრადიციული სენია, რომელიც მოყვება ბაბუას ვავდა, მამას ვავდა, შვილის ვავს და ეს რაღაც გადადის ასე შთამომავლობით, ხო? ხო და მეორე სენი ეს გაჭირვებამ კიდე გამოიწვია ის, რომ ესე იგი თუ რამე სადმე ცუდად დევს, ესე იგი ხო და ეს მომხვეჭველობა არის, ხო? აუცილებლად, რა თქმა უნდა. ხელმრუდობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მე არ დამავიწყდება ერთხელ ესეთი სტატია წავიკითხე რუსი ჟურნალისტი წერს გაოცებული, რომ ჩავედიო ასეთ რუსულ გლუბინკაშიო და ბიჭო, ხედავ ხელმარჯვნივ რაღაცა მდიდრული სახლებია, ლამაზი კარმიდამო, ისინი რა ქვია, რაღაცა ხეები, ბუჩქები, კარგად მოვლილი, დარგული ბოსტანი, რაღაცა აქეთ რაღაცა ისეთი შეუღებავი ზაბორები, რაღაცა უკვე ესეთი აი შელახული სახლები და ეხა მოხუცები იჯდენო ესე იგი. სახლის ვეკითხები კი, მაგრამ რა ხდება თქვენ სოფელში? აქეთ ასეა, რაღაცა სიდუხჭირი, აქეთ რაღაცა ასე თუ ისე ხალხი. ასე თუ ისე ნორმალურად ცხოვრობს. ესინიო სომხები არიანო აქეთო. ისეთი, რა ქვია, ხიტრიო, ანუ ეშმაკები არიანო, პარნიკები მოაწყვესო და ჩვენ მიწაზო ფულს შოულობენო და მე მოუტრიალდი და ვეკითხები და თქვენ ვინ გიჟღით, თქვენ? ანუ გესმის რაზეა ლაპარაკი? აი მე ვარ გაჭირვებაში, შენც უნდა იჯდე გაჭირვებაში. პაპა. გახსოვს ის პირველი რეფორმები რო დაიწყო საქართველოში, როგორი გაღიზიანება გამოიწვია რუსეთში. რას ქვია მილიციონერი
იმას რთამს ხამსარიობს. რას ქვია? როგორ? არა ეს რაღაცაშია, არ გამორიცხულია, თქვენ ასე არ უნდა ცხოვრობდეთ. ჩვენ ხო ასე ცხოვრობთ? ატკატები, კორუფცია, ნეპოტიზმი, თქვენც ასე უნდა იცხოვროთ. თქვენ ხო ჩვენი შემადგენელი ნაწილი ხართ. ასე გვიყურებთ, ჩვენ ვართ მათი შემადგენელი ნაწილი. ზურა, უნდა კითხო კიდე ერთ საკითხზე. დემოგრაფია. შენ ბევრი წელი, ანუ დინამიკაში აკვირდები ამ საკითხს და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული თემა არის, ხო? იმიტომ რომ რამდენიც მე ვაკვირდები და სადაც ვკითხულობს, აღმატება არ არის, პირიქით მიდის სერიოზული დაცემა, ხო? არა მარტო აღმატება არ არის, ჩანაცვლება მიდის. აი ახლა ის მოსკოვი, რომელიც მე მახსოვს 80-იან წლებიდან და დღევანდელი მოსკოვი სადამიწა თქვენ შენ რო შეხვიდე საზოგადოებრივ ტრანსპორტში, იქ სლავური გარეგნობის ადამიანი, ხომ 1-2 დანარჩენი ჩამოსულები არიან, აზიელები არიან. ანუ ის დეფიციტი მუშახელის კი მესმის რომ გლობალური პროცესია, აგერ ჩვენ კურიერებად მუშაობენ ინდოეთიდან ჩამოსულები და პაკისტანიდან, ესეც გლობალური პროცესია, მაგრამ სტატისტიკისთვის რუსებს ჭირდებათ რომ ხალხი კი არ გაედინება, არამედ მატულობს. ხო და მატულობს ვის ხარჯზე? აი ამ აზიიდან ჩამოსული გასტარბაიტერების ხარჯზე. ისინი ცდილობენ შემდგომში აიღონ რუსეთის მოქალაქეობა და უკვე ჩანა როგორც რუსეთის მოქალაქე. კიდე ერთი საკითხი, ანუ კლებაში არის საშუალო ასაკმა დაიწია, სიკვდილიანობის დონე გაცილებით მაღალია ვიდრე შობადობის დონე, შობადობა პრაქტიკულად გაჩერდა და ეხლა იმ გადაცემებშიც, რომელიც ახლა მიდის რუსულ არხებზე, ხშირია აი ამ ეგრეთ წოდებული როგორ თქვა, ანუ ომში გაწვეული ხალხის მეუღლეების ჩვენება, რომ თურმე ესე იგი ეს ხო ფინანსური სარგებელია და კატასტროფა. ეს არის სრული კატასტროფა, როდესაც ვიდეოს ხშირად აქვეყნებენ ხოლმე აი ამ უსასრულ სასაფლაოებს რო აჩვენებენ რუსეთის ტერიტორიაზე. აი 100-ობით მეტრი, კვადრატული მეტრი და ეს მეწოდები, აი რას შეეწირენ, აი რას? ვიღაც ერთი მანიაკის ახირებას, ამდენი ახალგაზრდა. ეს მიდიან, ჯერ ერთი ხო ეს საკადრო ოფიცრები მართლა გამორჩეულები, ეს ფსკოვსკაია დივიზია, რაზანსკე დესანტная დივიზია. ესენი ხო დააწვინეს ეს ყველა. პირველივე თვეებში. ეხლა ეს მიდის სწრაფი ჩანაცვლება უკვე ნებისმიერი ვინც ცოტას აზროვნეს და მაშინ სკოლაში მიდიან პირდაპირ ეხვეწებიან წამოს სამხედრო სასწავლებელში, ეგრევე ლეიტენანტი გახდები, ეგრევე იმას. ანუ ის რასაც ზრდიდნენ საკადრო, ასე ვთქვათ, ელიტა სამხედროს გაწირეს. ეხლა რომ ნახო, ყოველდღე რო აქვეყნებენ ვინ იღუპება, ნუ იქ უკვე ჩინელებიც არიან, ჩრდილოეთ კორეიდან ჩამოსულები არიან, იქ ჩრდილოეთის ხალხი ბურიატები, იაკუტები, რა ვიცი, ვინც გინდა. ეგენ მე მგონი გაწყვიტეს. ესენი გაწყვიტეს, ამათ ხო გენოციდი მოუწყეს აბსოლუტურად. პოს ამაზე ლაპარაკსაც უშლიან, ეხლა მე უყურე ერთი ბურიატი ქალბატონი გამოდიოდა, ეს რა გვიქნეს, რომ კაცი აღარ დარჩაო ჯანმრთელიო, იმაშიო ჩვენ ხარესო საერთოდ. ხო და მეორე მომენტია კიდე ამ ჩამოშლილ სოფლებში, გალოთებულ სოფლებში ეს ქალები მიათრევენ თავიანთ შვილებს, ქმრებს, რომ წადი იომე, წადი რომ რაღაცა ფული მაინც აიღო და მაგით გაზარდო შვილები. ეს ხო არნახული ტრაგედიაა უბრალოდ რა. თვითონ მიერეკებია რომ წადი, იმდენად გამწარებულები არიან უკვე ამ გაუთავებელი ლოთობით, რომ ურჩევნიათ რომ წავიდეს და ჯანდაბას დაიღუპოს და იმ ფულით მაინც რაღაცა მოახმარონ ეს ფული ოჯახს და შვილებს. ეს არნახული ტრაგედია ნამდვილად. ზურა, ეს როგორ ფიქრობ ომი უკრაინასთან? მე არ ვამბობ 2014-ს, არ ვამბობ რაღაცა ყირიმს, თუმცა ეს ძალიან სერიოზული თემაა, მაგრამ აი ამ მომენტში არ შევეხები. მაგრამ 2022 წელს აი ესეთი მასშტაბური ომი მეზობელი უკრაინის წინააღმდეგ 3 დღით დაანონსება, 48 საათი უფრო სწორედ და აი გრძელდება ეს ხორცსაკეპი მანქანა მართლა უკვე მე რამდენი წელია. ეს იყო რაღაცა მიზანმიმართულად გადადგმული ნაბიჯი, ეს გაცნობიერებული იყო შენი აზრით, რომ რა შედეგები მოყვებოდა თუ უბრალოდ ეს შედეგები რახან მოყვა ეხლა აი ამ მოცემულობაში არიან. აი როგორ ფიქრობ, მე მაინტერესებს შენი აზრი, იმიტომ რომ იცი ეს ხალხი მეტნაკლებად რა ვინ არიან. ჩემი აზრით ორი რამ მოხდა რა.
ერთის მხრივ უკრაინის ხელმძღვანელობის ზელენსკის ასეთი ცალსახა ევროპისკენ შემოტრიალება და არ გვინდა რუსული ენა, არ გვინდა რუსული სკოლები, არ გვინდა რუსული ეკლესია ჩვენ ტერიტორიაზე, რაც აბსოლუტურად გამაღიზიანებელია ყოველთვის მოსკოვისთვის და ამაზე იცი ცოფებს ყრიან ხოლმე. და მეორე მომენტი რომ პუტინის გარე მოცვამ დაარწმუნა რომ ისეთი ჯარი ყავთ და რაღაცა პრობლემაა, გაზ უკრაინა სამ დღეში ავიღებთ. ამაზე თავს დავდებ. რომ დაარწმუნეს შოიგუმ და კიდე ვიღაცეებმა მართლა იმას რა ქვია ერთი დღე რო არ ubრძოლიათ არსა და ჩინმედლები რო აქვთ იმაზე მკერდზე გეგონება ორი ომი მოიგეს ხო ზენთის სუნი რო არ აქვს დაგებული რომ რა პრობლემაა კაცო ხვალვე შევალ და ნახე უკრაინას წავიღებთ ეგრე მაგრამ შევინე და აღმოჩნდა რომ თურმე სამხედრო ტექნოლოგიები შეიცვალა ეხა უკვე იმაზე რუკაპაშლიზე არ გადადის აგერ აფრენენ დრონს და ზევინა დაგიბრიდავენ ჯარისკაც უკვე ბოლო რამდენიმე თვე პირდაპირ შეტაკებები აღარ ხდება უკრაინაში ზიან რამდენიმე ისინი რა ქვია ოპერატორები ჯოისტიკით ხელში უყურებენ სანდარბიან რუსი ჯარისკაცები და გზავნიან იქ დრონს ან სამხედრო ტექნიკას თუ ხედავ ამან შეცვალა ძირფესვიანად ის რომ ამათ მენტალიტეტში ამ გენერალიტეტის რუსეთში ეს ხო წარმოუდგენელი ამბავი ისინი სამხედრო აკადემიაში ფრუნზეს სახელობის დღემდე იმაში მეორე სოფლიო ომის იმებით რა ქვია კურსკის ომის აი მაშინ ასევქენი ჟუპოვმა ეს თქვა იმან ესე მოქმედა რაკასოვსკიმ ასე და იმას სწავლობდნენ დღემდე რომ აი როგორ უნდა მოიქცა ჯერ არტპადგატოვკა მერე ცოცხალი ძალა წინ აქედან ავიაციის მხარდაჭერ ანუ ის კრიტერიუმები რაც იყო 60-70 წლის წინ ამით მოვიდნენ უკრაინის ომთან გაიგე და აღმოჩნდა თურმე სულ სხვანაირია უკვე ომი რაც იგივე აზერბაიჯანმა გვაჩვენა ხო ოდესაც 45 დღეში მოათავრეს ასე თქვა ყარაბაღის პრობლემა ზურა რა შედეგი ექნება ამ ომს ან მე არ მინდა რომ რაღაცა ილუზიები და რაღაცა პროგნოზები გავაკეთო იმიტომ რომ ეს არავის არ ჭირდება მაგრამ ადრე თუ გიან ეს ომი მორჩება და რახან რუსეთზე ვსაუბრობთ კითხვა მაქვს ეგეთი რომ აი რუსეთისთვის რა შედეგს მოიტანს ეს ყველაფერი ეს იქნება კატასტროფა მე მგონი რომ პუტინს ეშინია ომის დამთავრება ეშინია მართლა ეშინია იმ თვალსაზრისით რომ მაშინ მოუტრიალდებიან და ეთქვენ კი მაგრამ ამდენი ასობით ათასი ახალგაზრდა გავჭრეთ რისთვის ლუგანსკისთვის და დონეცკის გამო და ჩავფეხებად გვინდა მიწასთან გასწორებული ერთი შენობა ცოცხალი არ არის ხო ეს კიდე მილიარდები უნდა ჩაყარო რომ აღადგინო და ვინ იცხოვრებს იქ უკრაინელი არ წავა საცხოვრებლად რუსიც არ წავა აი ამ მიწისთვის აი ამ დანგრეული დალეწილი გაუბედურებული ინფრასტრუქტურა მოსპოლი ასე ვთქვათ ტურისტვის მომსპარი ტერიტორიისთვის ну а ვიცი ეს საშინელება ეს ის რაც პუტინმა გაუკეთა საკუთარ ქვეყანას ამას ყველაზე დიდი მტერი ვერ უზავდა ჩემი თაობა გაიზარდა აი ავღანეთის ომი ამდენი ჯარისკაცი შეეწირა სულ ეს მესმოდა 15000 ადამიანი დაიღუპა ავღანეთის ომში საბჭოთა კავშირის ხრით მხოლოდ 15000 და ყოველდღე ათასობით ადამიანი იღუპება ну ეს არის სრული კატასტროფა ეს არ ვიცი ეს ну მართლა ეხა ის მოაზროვნე რუსი ნორმალური განათლებული ამას ხედავს ხადია ხდება ამას რომ ამ ხელაუბედურება დაატრიალა ამ კაცმა თუ რამე ფინანსური ბალიში ქონდა რუსეთს და მართლა შეეძლო საკუთარი ხალხისთვის კეთილდღეობისთვის მოეხმარა ეს ყველაფერი ამ ომმა წაიღოს ყველანაირი რესურსი ეს გაანიავა ეს შემოსავალი მაშინ რაღაცა მომენტში 2000-იანების დასაწყისში აი რო ავარდა ნავთობზე ფასი და აერიდან მოდიოდა ეს მილიარდები ხო გაანიავა ყველაფერი ესე იგი მე ხა საითკენ მიდის რუსეთი ალბათ ესეც ბუნებრივი შეკითხვაა ხო ჯერ კიდევ პეტრე სტოლიპინმა ძალიან ცნობილი რეფორმატორი იყო აგრარული მეფის დროს 1910 წელს თქვა თუ არ ვცდები ერთხელ რუსეთიო ჩინეთში გაიღვიძებს ანუ აი ეს მიდრეკილება აი ამ აზიური ტიპის მართლობის მიმართ ჩაგურის მიმართ საკუთარი ხალხის ავტორიტარიზმის მიმართ ისე ასე ვთქვათ ახლოებს აზიურ რეჟიმებთან ხო ვინა ყველაზე დიდი მეგობარი ჩრდილოეთ კორეა
აი ხა გუშინ წავიკითხე, კიდე 5000 ჩეროდ კორეელი გაუშვეს საომრად რუსეთში, ხო? იმისთვის ლიდერისთვის 5 დაიღუპება, 1000 იქ 25. ნუ ხო ვიცით რომ აბსოლუტურად არ აღელვებს, ხო? ანუ ეს მართლობის სტილი ბესვაიშო ჩუჟიბაიალის ეს არის ნუ აი ტიპიური სქემა იმის როგორ უნდა დაიმორჩილოს საკუთარი ხალხი. ძალიან საინტერესო მომენტია სხვათა შორის არტურ შპერი იყო ასეთი რაიხსმინისტრი ვაჭრობის გიტლერის დროს და მემუარებში წერს რომ ერთ-ერთ ათვისზე გიტლერმა თქვასთი რაღაც. აი რომ დავიწყოთ რუსეთს ხელში ჩავიგებთ. მე სტალინსო დავტოვებ. ამ აზიელმაო ყველაზე კარგად გაუგო რუსებსო და ისწავლა მათი მართვა. წარმოგიდგენია სტალინზე თქვა. ანუ იმდენად მოუჭირავ, იმდენად შეუძლია ამათი ასე ვთქვათ, ჩაგვრაო რომ იჯდესო კაცო მართოს. ამაზე კარგად მე მაგას ვერ ვიზავ. ან ჩვენ ვიხილავთ რუსეთს ჩინეთის ხახაში. აუცილებლად. ჩვენ როდესაც უკვე გამოუვალი სიტუაცია დადგება რუსეთში, ერთადერთი ვარიანტი რუსეთის იქნება რაღაცნაირად აი შერწყმა ჩინურ მოდელთან, ასე ვთქვათ, იქაც კომპარტია ზის სათავეში, აქაც ფაქტურად კომპარტიაა, თავიანთი მენტალობით, მეთოდებით მართვის. და ნუ ეხა როგორც ექსპერტები ამბობენ, ჩინეთს ეს უდევს, რომ საპასუხოდ წაიღებენ. ურალს იქით მინიმუმ, ხო? რა თქმა უნდა, ჩინურ რუკებს უკვე დახატული ეს ყველაფერი. უკვე ბაიკალი ჩაიგდეს ხელში, იქიდან იზიდებიან წყალს. დრონებიდან გადაღებული მაქვს ტაიგან ანახი, აი. ყველაფერი ხეს რომ მოჭრიან, ნახერხსაც არ ტოვებენ. ყველაფერი მიაქვთ ესე იგი რა. ნუ ეხა ეს არის ტრაგედია. მე ეხა გუცფელად ვამბობ, მე ადამიანს რუსულ ლიტერატურაზე გავიზარდე და მართლა რაღაცა სიმპათია მქონდა ყოველთვის თეატრის მიმართ, რუსული კინოს მიმართ, რა ვიცი, ხელოვნების მიმართ. ის რაც პუტინმა საკუთარ ხალხს გაუკეთა, მხოლოდ მოგზავნილ მტერს თუ შეუძლო გაუკეთოს რა. ეს ომი აუცილებლად გაჩერდება რაღაც ეტაპზე, იმიტომ რომ ეს რესურსით დამთავრდება, ამ ნატოსაც და ევროპასაც მოუწევს ბოლომდე, კი ფექსიქრევენ, მაგრამ ნუ მოუწევს მაინც, იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოდის, ხო, ვერ აჩერებ ამ ურჩხულს. უკვე რუსული დრონები აგერ ნატოს ტერიტორიაზე სადაზვერო იმას ატარებენ ოპერაციებს, ხო. რამდენ შეფრინდა გამოფრინდა უკვე. აგერ ესტონეთშიც უკვე იმას ამბობენ ნარვასთან მიდის ერთი ამბავი. ხო და ისინი ემზადებიან და გინდა თუ არა ჩაერიო, ხო სხვა გამოსავალი არ გაქვს. და სულ ბოლო კითხვა. თემა ამოუწურავია და არ მინდა ვისარგებლო ბოროტა ჩვენი დროის. ჩვენ საუბარი დავიწყეთ პუტინის ხელისუფლებაში მოსვლით და ჩეჩნეთის მეორე კამპანიით. და ახლა ვისაც ვხედავთ ჩეჩნეთის სათავეში არის, ნუ რა ვიცი, ის ჰიბრიდული გამოყვანილი, რომელიც ჯანმრთელობა ძალიან შერყეულია და არავინ იცის ხვალ საერთოდ რა იქნება. როგორ ფიქრობ, კადიროვის შემდეგ, ან თუნდაც პუტინის და კადიროვის შემდეგ, ჩეჩნეთს საერთოდ რა ბედიელის? კადიროვის ფიგურა ძალიან საინტერესოა იმ თვალსაზრისით, რომ იცი ერთხელ ჩეჩნების ურმარილზე მოხდი, აქ იყვნენ ჩამოსულები და მე ავდექი და ერთი სადელზელო თვიომი ძალიან მოეწონათ, მეთქი ისტორიაში პრეცედენტი არ ყოფილა, მეთქი მოგებულმა მხარემ წაგებულს ფული უხადოს მეთქი რა. ანუ პირიქით ხდება ხოლმე, რომ წააგე და რაღაცა გაკისრებენ, ასე ვთქვათ, რეპარაციები. ხო და აქ პირიქით მოხდა მე. იყიდეს ლოიალურობა, ხო, ჩეჩნების. ძალიან სწორი გადაწყვეტილება მიიღო თავის დროზე, იმიტომ რომ არ გაჩერებული იყო ეს ომი, ნუ საბოლოოდ გაწყვიტავდნენ ამ ხალხს. ხო, ეხლა დემოგრაფიული სიტუაცია კარგია, ეკონომიკური კარგია, ფული მოედინება, სხვა მომენტია, რაც დაამსგავს ეს, ხო, საზოგადოება, რომელიც ვალდებულია ყველგან პუტინის სურათი ჩამოკიდოს, ილოცოს და რა ვიცი, რაღაცა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ თუ ხვალზე გაირია სიტუაცია ჩეჩნეთი ისევ გამოაცხადებს დამოუკიდებლობას და ისევ ეცდება რომ რაღაცნაირად ესე იგი ჩამოშორდეს აი ამ კრემლს და მოსკოვის მმართველობას. კადიროვიზე ბევრი ამ მსმენია წაკითხული მაქვს რომ ავათარი ხვალზე მოკვდება, მაგრამ ნუ აი წლები მიდის და ჯერჯერობით ჯამთელია და რა ვიცი, არც მინდა რომ რაღაცა უსულოცული იგი ბატონო ცოცხალი ადამიანი. მე მაინც ვფიქრობ რომ ეს გენეტიკური
კოდი ჩადებულია ჩეჩნებში, ელოდებიან თავიანთ მომენტს რა. თავიანთ მომენტს. ეხლა ჩვენთვის ცოტა სახიფათო თემაა, თუ ჩამოიშალა ეს რუსეთი და ნუ ახლა რასაც ბევრი წინასწარ მეტყველებს. უმართავი ჩეჩნეთი ჩვენთვის ეს იქნება პრობლემა. იქნება პრობლემა. ჩვენ ვიცით ახლა, კაი მეომრები არიან, ახლა მოდი ვაღიაროთ. რაც იციან, იციან. ხო და ამიტომ დღეს ჩვენ რატო არ საუბრობთ იმ ხალხთან? რატო არ ვცდილობთ რომ დავიმეგობროთ? რატო არ ჩავდივართ იქ? რატო არ ვეპატიჟებთ იმათ? ვეღარ გავიგეცი, ნუ ისე ვართ რაღაცა მოქცეული ჩვენ იმაში პრობლემატიკაში, რომ გვავიწყდება ზოგჯერ რომ ის ისტორიული კავშირებიც რაც ქონდა საქართველოს ქართველებს, ხო, ჩრდილოეთ კავკასიელებთ, ეს არა მარტო აუცილებელია, ეს უნდა განვითარდეს, უნდა ჩავეხუტოთ, უნდა მოვეფეროთ და რაღაცნაირად ავიცილოთ ეს რისკები რა. იმიტომ რომ ჩვენ 92-ში გვახსოვს ჩეჩნები იბრძოდნენ ჩვენ წინააღმდეგ ბასაევთან ერთად და 2008 წელს შემოვიდნენ ის ბატალიონ ვოსტოკ. მართალია უკვე ისე აგრესიულად არა და ისე არ იწეოდნენ, მაგრამ ხო შემოვიდნენ ის. ასე თუ ისე თავის ფუნქცია ხო შეასრულეს. ანუ მაგათ ახსოვდეთ შევარდნაძის გადაწყვეტილება, რომ ნულტოლვილები მიიღო. კიდე და მაგან გვიშველა ჩვენ. მაგან რომ აი პანკისის ხეობაში რაღაცა მაშინ ბანაკი იყო და კურნალობა მიდიოდა და ასე თუ ისე რაღაც შევიფარეთ და რაღაცა ვეცადეთ ასე ვთქვათ, რომ ის მინიმუმი რაც შეგვეძლო გავაკეთებინა, გავაკეთეთ, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაინც დღევანდელ ხელისუფლებას მოუწოდებდი უფრო დიდაქტიურობას, იმიტომ რომ ხა მოგწონს კადიროვი როგორც პერსონაჟი თუ არ მოგწონს, დღეს არის ხვალ არ იქნება, ხო? შენ და ამ ხალხთან დაამყარო ისეთი ურთიერთობა, რომ ის მეგობრული ძმური, ნათესაური ურთიერთობები რაც ქონდა არ დაკარგო, რომ ის ხალხი ისე არ გაიზარდოს, როგორც თაობები გაიზარდა აფხაზეთში და ახალგაზრდა აფხაზს რო კითხო, ყველა ქართველი ფაშისტი და ეს არის კაცჭამია, ხო? შენ თუ არ ესაუბრე, არ ელაპარაკე, არ მოიპატიჟე, სუფრასთან თუ არ დასვი, ნუ მაშინ ძნელია. ესაა ჩვენ ქართველების ძლიერი მხარე, ხო? ჩვენ შეგვიძლია სტუმარ მასმიძვლობა გაუწიოთ, რაღაცა ისეთი ელაპარაკოთ. მე არ დამავიწყდება, ჯარში ვიყავი, პატარა ეპიზოდს მოგიყვები, არჭომია ასეთი ქალაქი ვლადივოსტოკთან. ხო და ჩამოვედით ერთი 20 კაცი, მიდიოდით საზღვარგარეთ უკვე სხვა ნაწილში, ვიეტნამში. ხო და ერთი 20 დღე მოგვიწია, ესეთ პირესილაჩნი ბაზას ეძახოდნენ რა და დაგვაყენეს ახლა ჩვენ პლაძზე და ეს არჭომს ჰქონდა განთქმული, რომ აი ძიკა დივიზია და აი ნუ კაროჩე, აი დედავშინა იყო რაღაცა სასწაული. დაგვაყენეს ეს 20 კაცი, ახლა მე ვარ კიდე რამდენიმე რუსი, ერთი სომეხი იყო, ერთი აზერბაიჯანელი და დანარჩენი სხვადასხვა რესპუბლიკები. სერჟანტი აღმოჩნდა ჩეჩენი. ერთი 2 მეტრიანი, ეს მოტეხილი ყურები, მოტეხილი ცხვირი, აი, შეხედავდი გული გაისკდებოდა. ნუ უკვე გასაგები იყო, რომ ნუ რაღაც იმას ახლა მე რანაირ ფიზიკური მას წინააღმდეგობას ვერ გავუწევდი ნამდვილად. ხო და Кавказцы есть, если чечнури акценты თქვა, есть. Ვიცი строить. მე сомეხი აზერბაიჯანელი გამოვედით. Ко мне в коптерку, остальные на уборку территории. Бегом! Teda რას უშვებოდა მოკლედ. რუსებს განსაკუთრებით. Катастрофа. Я хочу метки ну чаграв. Грузин, я их знаю. Ты мне не мешай, я все правильно делаю. ანუ კავკასიელები შეგვიფარა, ამდენი შეგნება ქონდა, ნუ რო ეს ჩვენიანები არის, ამათი დაჩაგო რა შეიძლება. დანარჩენებზე, ნუ ჯავრი იყარა ბოლომდე. ეხლა სულ ბოლო კითხვა რა. პუტინის შემდეგ, როგორ ფიქრობ, აი ამ ომის დასრულების შემდეგ, ძალაუფლებისთვის ბრძოლა გაჩაღდება თუ არა? აუცილებლად. ეხლა პატრუშევის შვილზე ამბობენ, რომ ვითომ ამზადებენ ასე თქვათ, მემკვიდრედ, ესეთი ჭორები დადის, მაგრამ იქ ეხლა ყველა ძალოვან სტრუქტურას, რომელსაც ტრადიციულად ხიშპომეხում ერთმანეთში რა, FSB ცალკე, GRU ცალკე, ისინი დაზვერვა, კონტრზვერვა, ყველა ეცდება, რომ თავისიანი რამენაირად ესე იგი თავის კანდიდატურა გაიყვანოს. და მე ვშიშობ, რომ ის მემკვიდრე არ ვიცი, ბევრად უკეთესი არ ამგონია იყოს პუტინზე რა. იმიტომ რომ
ძალიან ბევრს ეშლება როცა ამბობენ რომ აი პუტინიო თავს ახევსო პროპაგანდასო რუს ხალხსო და ამანი მოქმედაო. მე სხვანაირად ვიტყოდი. ეს იმ რუსი ადამიანის მისი მენტალობიდან გამომდინარეა დაგვეთა პუტინი. აი ესეთი ლიდერი. ძლიერი ხელი, მოსტალინო ტიპაჟი, რაღაცა რომ ყველა ასე თქვათ აჩვენოს ისო, აგე დიდი რუსეთი სადმორ და თქვენ სათხარ. ყველაზე დიდი ფორმულა რამ აი რაც რუსეთში დადის. პადნიალსკალიან რასიო წარმოიდგენია, ხო? პადნიალსკალია კი არა დაუპა კაცმა, მაგრამ ეს ჩაუბეტონეს twin-ში, რომ მაინც ეგრე უნდა თქვა. ზურა დიდი მადლობა. ზურა დვალე იყო ჩვენთან ერთად, მადლობა მას.